ესეთი დიადი დღეა, შეიძლება ითქვას, ორგვარი, ორმხრივი, ერთის მხრივ დატანჯული, დარბეული ერი, როგორც ასეთი იავარყოფილი უცხო ჯარების მიერ სადისტურად ნაწამები და გათელილი, დახოცილი დიდი ათეულობით, მაგრამ მეორეს მხრივ სიდიადე მდგომარეობს იმაში, რომ აი ამ საფუძველზე, აი ამ უმანკო დაღვრილი მსხვერპლის გაღებული სისხლის უმანკო საფუძველზე მოხდა რაღაც გრანდიოზული ტრანსფორმაცია, ქართული ერი შეიკრა, გაერთიანდა, რაც იშვიათი მოვლენა არის საქართველოს სამწუხაროდ, დიდი გულის ტკივილით ვამბობ, არა მარტო მე, და რომელმაც შემდგომ სწორი მიმართულება ჰპოვა პოლიტიკური სამართლებრივი და რაც მთავარია მოქალაქეობრივი, ყველანი გაერთიანდა რა, დიდი აპარატ, ძირითადი ნაწილი იშვიათია სამწუხაროდ, მაგრამ და რომელიც დაგვირგვინდა შემდგომ უკვე 1990 წლის 31 მარტის რეფერენდუმის საფუძველზე, რომელის შედეგადაც გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა 9 აპრილს, როგორც ასეთი, და ეს არის მეორე ესეთი პოზიტიური ხაზი. პირველი მოგახსენე, ეს არის ჯვარცმული, როგორც მეორე ეს არის აღორძინებული და განსხეული, განცხადებული აღმდგარი, რა შეიძლება ითქვას და ამით ძვიად გამსახურდია მათ, რო იცოდეთ ძვირფასო მეგობრებო, თავის სულიერ მისიაში ესე იწყებს და დაახლოებით ესე ამთავრებს. საქართველოს ისტორია ეს არის ეკლიანი გზა, ეს არის ქრისტე გზა, ეს არის წამების გზა, ეს არის გოლგოთის გზა და ეს არის აღმდგარი მაცხოვარის მისტერია რა, ორი სიტყვით, აი ესა თქვა თავის იდეოლოგიურად, რომელმაც ფაქტიურად განაგრძნო და დააგვირგვინა იდეოლოგია, რომელიც ვახტანგ გორგასალმა თქვა, ეძიებდეთ სიკვდილს ქრისტესათვის, ან ეს იყო მთელი აპოლოგია და ეს არის ფაქტიურად 9 აპრილის, ასე ვთქვათ, მონაპოვარი რა და რომელსაც გაფრთხილება ჭირდება და რომელსაც ჭირდება განსაკუთრებული ზრუნვა და განსაკუთრებით, როდესაც ჩვენ ვართ გზის გასაყართან, საბედისწერო ისტორიული პერიოდია და ამ თემებზე მინდა ბატონ ნიკოლოზ მებაღიშვილთან ერთად, ჩინებული ადამიანი, ღირსეული ადამიანი, ადვოკატი სერიოზული, მასთან ერთად ეს ისინი განვიხილოთ. ახლახან გავიცანი ბატონი ნიკოლოზი, შთამბეჭდავია თქვენი ხედვები და თქვენი მონაცემები და მინდა ერთად, ასე ვთქვათ, აი შევხედოთ წარსულს, უახლოეს დღევანდელობას და შეძლების დაგვარად გადავიხედოთ მომავალში, ისე რომ ავარიდოთ რაღაც ისეთ უფსკრულებს თავი, რომლის წინაშედაც სამწუხაროდ ვიმყოფებით. თხოვთ ერთი ორი სიტყვით თქვენ. მოგესალმებით, დიდი მადლობა ბატონო თენგიზ. ესე იგი, მეგობრებო, დღეს საქართველოში არის ყველაზე დიდი დღე, თუ შეიძლება ასე ითქვას, ეროვნული თვალსაზრისით, 9 აპრილი. 9 აპრილი, როდესაც ჩვენი ძვირფასი, ღირსშესანიშნავი და ღირსეული ადამიანები, 21 ადამიანი დაეცა რუსთაველის პროსპექტზე. 9 აპრილს ღამის 4 საათზე დაიწყეს მტარვალებმა დარბევა. კაცი ჭამიები. დიახ. კბილებამდე შეიარაღებულმა საბჭოთა დაუნდობელმა, გავეშებულმა ძალამ და ჩვენი მართლაც აი ეს უდიდესი სულისკვეთების მქონე ადამიანები, რომლებიც იბრძოდნენ იმისთვის და იდგნენ აბსოლუტურად შეუიარაღებელი, აბსოლუტურად უმწეო, შიშველი ხელებით ითხოვდნენ დამოუკიდებლობას, თავისუფლებას, საქართველოს დემოკრატიულ მომავალს. და აი ქალებს და 21 ადამიანს, 4 მოგეხსენებათ მამაკაცია და 17 ქალი. რამდენი მოწამდული კიდე ბატონო მეკობრე. ადამიანი დღემდე არის შედეგები, ეს მძიმე შედეგები, ჩვენ ვიცით ეს ისტორია. მაგრამ ჩვენ უნდა გავაკეთოთ აქცენტი რაზე? რისთვის დააღვარეს ამ დიდებულმა პიროვნებებმა სისხლი? რისთვის იბრძოდნენ ჩვენი ძვირფასი თანამომამულეები, რომ დღეს ჩვენ თავისუფლად ვერ მივსულიყავით მათ დიდების მემორიალთან და თავისუფლად ვერ მიგვეგო პატივი? რომ რისთვის იბრძოდნენ? იმისთვის, რომ დაპირისპირება ყოფილიყო ესეთი მხეცური და ესეთი მართლაც უმსგავსობა ხო დღეს საქართველოში რაც ხდება, რომ ჯგუფებს შორის არის დაპირისპირება, სულ მუდმივად ამაზე არის საუბარი. 9 აპრილი. აი ხლა უყურებდი კადრებს. რა დონის სულისკვეთება, რა სიმაღლის სულისკვეთება იყო მეგობრებო მაშინ. რა იყო აი როგორ შეიძლებოდა რომ ვთქვათ ესეთი სული დაბადებულიყო და მერე ესე დაცემულიყო ეს ამაღლებული სული, რომ თითქოს ის ხალხი დაახლოებით 8000 ადამიანი იყო და მთელი საქართველო მათთან ერთად იყო ერთ სხეულად ქცეული, ერთი ფიქრით, ერთი ნებით გაჟღენთილი, რა თქმა უნდა, ანთებული, აი ცეცხლივით. ხო? და 9 აპრილი ყოველთვის დარჩება, სანამ საქართველო იარსებებს. სანამ ერთი ქართველი მაინც იქნება დედამიწის ზურგზე, ყოველთვის იქნება ეს უდიდესი ტკივილის, უდიდესი ტრაგედიის და უდიდესი გამარჯვების დღე. უდიდესი გამარჯვების, იმიტომ რომ 9 აპრილი რო არ იქნებოდა 1990 წლის 31 მარტის დიდი გამარჯვება. არ იქნებოდა 1991 წლის 9 აპრილის დამოუკიდებლობის გამოცხადება. 9 აპრილი რომ არა, საბჭოთა კავშირი კიდევ შეიძლებოდა რომ წლები ყოფილიყო. შეიძლება საბოლოოდ მაინც დანგრეულიყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დროში ეს ბოროტების იმპერია გაიწელებოდა. რა თქმა უნდა, 9 აპრილმა დააჩქარა ისტორიული პროცესები. რა თქმა უნდა, დააჩქარა და ანუ 9 აპრილმა ძალიან ცალსახად, ძალიან ნათლად დაადასტურა ამ იმპერიის ძალიან მარკიერი, ძალიან მავნე, ყოვლად უსახო სახე, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომელსაც პრაქტიკულად ნიღაბი ბოლომდე ჩამოეხსნა, ბოლომდე. აქედან გამომდინარე, მე მინდა მეგობრებო, დღეს ძალიან ამაღლებული განწყობა გვქონდეს თითოეულ ჩვენთაგანს, მაინც მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მეორეს მხრივ ვგლოვობთ. მე მინდა რომ ჩვენ გვქონდეს ისეთი განწყობა, რომ რაღაცნაირად შევძლოთ გაერთიანება ერთი იდეის ირგვლივ. შევძლოთ გაერთიანება და იმ დაღუპული ადამიან, იმ მოწამლული ადამიანების ხათრით მაინც, მათი პატივისცემის გამო მაინც დღეს მაინც ვიყოთ რაღაცნაირად ერთიანები ამ დიდ საქართველოს სიყვარულში. მათი მიზანი ხომ საქართველოს დამოუკიდებლობა იყო, მეგობრებო. მათი მიზანი ხომ იყო ის, რომ პოლიტიკური ამბიციები ხო არ ქონდა. ყოველგვარი ამბიციის გარეშე, ყოველგვარი და მოგეხსენებათ, სულ რამდენიმე ხანში აი ამ უდიდესი პროცესების ერთ-ერთი სულის შემდგმელი უდიდესი პიროვნება მერაბ კოსტავაც გარდაიცვალა. ან მოკლეს, ან ვთქვათ, ავტოავარიას ემსხვერპლა. და აი ესეთი დიდი პიროვნება, როგორც იყო მერაბ კოსტავა, როგორც იყო ზვიად გამსახურდია, როგორც იყვნენ სხვა ჩვენი დიდი თანამემამულეები, რომლებიც ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ საქართველო ყოფილიყო დამოუკიდებელი და თავისუფალი. რა თქმა უნდა, ისინი, ვთქვათ, იმას არ ფიქრობდნენ, რომ ესეთი მომავალი შეიძლებოდა საქართველოს ქონოდა, როგორიც შემდეგ განვითარდა, რომ დღეს პოლიტიკური ასპარეზი დაკავებულია, ვთქვათ, ორი დაპირისპირებული ძალის, მერე მოგეხსენებათ, როგორი სამოქალაქო ომი გაჩაღდა 91, 92, 93 წლებში. როგორი დაპირისპირება, ნუ თუ ვერ უნდა გამოვიდეთ აი ამ მოჯადოებული წრიდან. ნუ თუ არ შეიძლება რომ რაღაცნაირად საერთო ვიპოვოთ, აი ჩვენ ხო პატარა ერი ვართ. ჩვენ ხო რაღაცნაირად არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ მუდმივად დაპირისპირების რეჟიმში ვიყოთ. რა თქმა უნდა. და მე მინდა კიდევ ერთი ვთქვა ბატონო თენგიზ, რომ მიუხედავად იმისა, რომ დღეს ესეთი დაპირისპირებულია საზოგადოება, მე დარწმუნებული ვარ, რომ არის რესურსი. არის რესურსი იმაში, რომ ყველა ქართველში გაიღვიძოს აი ეს ეროვნულმა სულისკვეთებმა. ერთიანობის სულისკვეთებამ, დამოუკიდებლობის, თავისუფლების სულისკვეთებამ. აი, როგორი ვთქვათ, შესანიშნავია და როგორი უნიკალურია და როგორი დიდებულია თუნდაც ქართული პოეზია, თუნდაც ქართული კულტურა, ქართული ხელოვნება. რა დიდებულია და როგორ შეიძლება რომ ვთქვათ, აი ეს დიდებული კულტურა და ხელოვნება და პოეზია საქართველოს სამსახურში იყოს ეხლა, აი შემრიგებლური გაიფურჩქნოს რა და დააპუროს ორივე რა მხარე. რა თქმა უნდა და რაღაცნაირად ხელი შეუწყოს აი ამ დიდ შერიგებას, დიდი შერიგება უნდა მოხდეს, მეგობრებო. სხვანაირად ჩვენ მეცნიერთა კონგრესის მიზანი სწორედ ის არის, რომ აი ეს რაღაცნაირად მედიატორის როლი ითამაშოს მხარეებს შორის და დიდი შერიგება. კი, მაგრამ ბატონ ნიკოლოზ ეს ორივე მხარეს უნდა უნდოდეს, თავს ნუ მოვიტყუეს, რომ რაღაც პაუზები და რაღაც ასე შემდეგ. ზრახვები, ამოცანები სწორია, მოტივაცია ჩვენი სწორია, მაგრამ შემხვედრი ნაბიჯები თუ არ გადადგეს, თან კონკრეტულ შემთხვევაში ახლა იქიდან უკაცრავად ჩავერთები. ახლა იქიდან მოვდივარ და ეს პატიმართა ოჯახის მე შევხვდი და ნუ ახლა ეს ახლა ნონსენსია რა ელემენტარულად, როდესაც აი ესეთი ბავშვები, რომელიც საჯიშე ადამიანები არიან, რაღაც გამზადებული არიან, რაღაც შეთითხნილი ბრალდებებით დაპატიმრებული, როგორც მთელმა ქვეყანამ იცის, მთელმა რამის, მთელმა მსოფლიომ იცის ესა. თვითონაც კარგად იციან მოსამართლეებმა, რომ ეს ესეა და ეს ადამიანები, ასე ვთქვათ, რაღაც ავანტიურას, რაღაც აი ტყვეთა გაცვლა რო იყო ადრე, ხო გახსოვთ? ახლა რასაკვირველია. ხო, აი დაახლოებით მაგის ის არის, დატყვევებულები არიან და ან ფულს, ან პოლიტიკურ დივიდენდებს ვიღაცა თუ გადაიხდის, ეს იქნება დასავლეთი თუ აქაური სამყარო, მაშინ მაგათ გამოუშვებენ. თვითონაც ჩვენზე უკეთ იციან, რომ უდანაშაულები არიან. აი ესეთი რაღაცის წინაშე მე თუ დავდგებოდით მერაბ კოსტავას ამ გმირი ადამიანის, ასე ვთქვათ და მთელი რიგით საგმირო საქმეები იქნა კაცო ჩადენილი, რომ ამის მერაბ კოსტავა იმისთვის ომობდა, რომ ეს დარჩეული ბავშვები ვინც არიან ციხეში იჯდნენ და რაღაც ავანტიურისტული გარიგების მოლოდინში იყვნენ. ეს ახლა ნუ ახლა ეს ან ეროვნული ტრაგედია, ჩემი ტრაგედიაზე უარესია კიდე რა და არ ვიცი ახლა ამას როგორ ხო, სირცხვილია და ელემენტარულად, კაცო. ეროვნული ტრაგედია. წინა რეჟიმი, ბატონო ნიკოლოზ, გავახსენებ, ცოტა მტკივნეული თემაა, მაგრამ უნდა ვთქვა რა, წინა რეჟიმი, ასე ვთქვათ, რა შეეწირა? ანუ ქართულმა ერმა განაჩენი ვერდიქტი რო რატო გამოუტანა იმ სააკაშვილის იმას? იმიტომ რომ შვილმკვდარი მამები რო იყვნენ, ხო გახსოვთ? ეს ვაზაგაშვილი, ეს რობაქიძე და ენუქიძე და ისინი რო გირგვლიანის თემები რო ყველას გვახსოვს ესა და სამწუხაროდ ეს ისტორია მეორდება ცუდად, როგორც კიდე კაი ღმერთმა დაგვიფაროს მსხვერპლი რო არ არის და ასე შემდეგ ყოველ შემთხვევაში რა. და ახლა ამის შედეგად საქართველოს მოსახლეობა ყოველთვის დგება საბოლოოდ სიმართლის მხარეს, ხო ესეა. მაშინაც ესე იყო, ახლაც ესე იქნება და თუ სიმართლის და დინების წინააღმდეგ მიდიხარ, მაშინ ქვეყანას და მის სუვერენიტეტს რა გარანტია და რა არსებობის რა პირობები აქვს. მე მგონი, როგორც ადვოკატი პროფესიით დამეთანხმებით ამაში. ადამიანის უფლებები და თავისუფლებები ირღვეოდა. უკაცრავად ამასაც ვიტყვი რა, ელენე ხოშტარიაზე რაღაც საოცარი რაღაც გონება რაღაც არეული ადამიანის მიერ მის მიმართ ჩადენილი რაღაც ანტიადამიანური ისინი, რაც ჩაიდინეს და რაც ისა, ეს ხო ყოველგვარ იმას სჭირდა, ეთიკას, ჰიგიენას, ესთეტიკას, მორალს, კონსტიტუციას და ყველაფერს. აი ამაზე ვწუხარ მე, რომ ესეთი და თქვენ როგორც ადვოკატმა ეს შეაფასოთ. ადამიანის უფლებები და თავისუფლებები საბჭოთა კავშირის დროს ხო საერთოდ უგულებელყოფილი იყო საქართველოში და მთელ 15 რესპუბლიკაში. საერთოდ გაგება ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებებისა, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად იყო იგნორირებული, ხო? მაგრამ მერე როდესაც 1999 წელს საერთოდ ფეხქვეშ გაითენა და ამ ადამიანის უფლებები კი არა, საერთოდ თუ შეიძლება ის ვანდალური აქტი ჩადენილი, ხო? საბჭოთა ჯარების მხრიდან. და შემდეგ, როდესაც მოხდა ის ავადსახსენებელი პუჩი და პირდაპირ სამოქალაქო ომი გაჩაღდა საქართველოში, რომელიც ადამიანის უფლებებზე იყო საუბარი. უდიდესი დაპირისპირება და აი ეს დაპირისპირება, აი ეს უდიდესი და უმძიმესი მოუშუშებელი იარები დღესაც რო გვაქვს ეროვნულ სხეულზე. რა თქმა უნდა. აი სწორედ იმიტომაც აი ეს მოგვდევს და რაღაცნაირად ვერ დამშვიდით და ვერ გამოვნახეთ საერთო ენა. მერე შევარდნაძის პერიოდში მოგეხსენებათ მეგობრებო, როგორ ირღვეოდა ადამიანის უფლებები. თუნდაც საპატიმროებში, თუნდაც პოლიციის დაწესებულებაში, განყოფილებებში. იყო აი განუკითხაობა პირდაპირ მნიშვნელობით, ხო? მერე მოვიდა 2003 წელს ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუციის მერე ბატონი სააკაშვილი და 2006 წლიდან განსაკუთრებით 7 წლიდან რაები დატრიალდა საქართველოში მოგეხსენებათ, ხო? თუნდაც ეს აქციების დარბევები 7 ნოემბერი, 26 მაისი, ეს ტელევიზიებში დახვრეტები ქუჩაში, ტელევიზიებში შევარდნები, რა იყო ეს, ხო? ადამიანების უფლებების აბსოლუტურად უგულებელყოფა და ფეხქვეშ გათელვა. და დღეს, როდესაც ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება მოვიდა იმ განწყობით და იმ ლოზუნგით, სამართლიანობის აღდგენის იდეით მოვიდა. ხო, ესე იყო მთავარი სტრატეგიული იდეა. მანდ მივდივარ. იმ ლოზუნგით, რომ სამართლიანობა აღდგებოდა, რომ დამშვიდებოდა ტოტალურად. რა თქმა უნდა, რომ ადამიანის უფლებები იქნებოდა დაცული, რომ ადამიანი იქნებოდა თავისუფალი. დღეს რას ვხედავთ? ვხედავთ იმას, რომ აბსოლუტურად იგნორირებულია ადამიანის უფლებები დიდწილად. არა იმ ხარისხით, როგორც წინა ხელისუფლების დროს. მაგრამ ძალიან დიდი პრობლემები არსებობს ადამიანების უფლებების კუთხით. აი თუნდაც ჩვენ ვახსენეთ ქალბატონი, რომელიც გააშიშვეს პირდაპირ პოლიციის განყოფილებაში, ეს დაუშვებელია. რაც არ უნდა. თან იცოდნენ რომ ბატონო, რა თქმა უნდა, აი როგორ შეიძლება რომ ვთქვათ, ადამიანი იყოს შენი ოპონენტი, რაც არ უნდა მიუღებელი იყოს შენ მისი აზრი შენთვის, რაც არ უნდა განსხვავებული პოზიციები, ის ხო შენი ქვეყნის მოქალაქეა, ის ხომ შენი ქვეყნის ოთხი შვილის დედა თანაც, არ დაგავიწყდეთ. შვილია, ანუ არა აქვს მნიშვნელობა სახლი სადა გვარს. არა აქვს, ანუ ქალბატონია საქართველოს მოქალაქეა, ჩვენი თანამემამულეა. ოთხ შვილ დედასაც ხო აქვს მნიშვნელობა, როგორ არა აქვს? რასაკვირველია, აქვს. და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ გადასააზრებელია საერთოდ მიდგომა ადამიანების მიმართ ხელისუფლების მხრიდან. უნდა მოეგოს გონს ხელისუფლება. უნდა მეტი კომუნიკაცია უნდა აწარმოოს ქართულ ხალხთან. ანუ ყველა ის მძიმე ფაქტები, რომელიც ხელისუფლების მხრიდან ხორციელდება ოპონენტების მიმართ, რა თქმა უნდა, ხელისუფლება ხო პასუხისმგებელი. ხელისუფლება ვერ გაიქცევა პასუხისმგებლობას, რაც ხდება დღეს თბილისის ქუჩებში. რაც არ უნდა პროვოცირებები მოახდინა. რასაკვირველია, უნდა ის შეიქმნეს ისეთი მშვიდი, ისეთი არეალი. რა თქმა უნდა, ნიადაგი უნდა მომზადეს იმისთვის, რომ რაღაცნაირად თანაცხოვრება ჩვენ თანამოქალაქეებმა შეძლონ ღირსეულად და მშვიდად. მე ასევე მინდა გავაცხადო, რომ 9 აპრილი, მე მაინც მინდა რომ ამ დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ვისაუბრო. უნდა გახდეს ჩვენი ეროვნული რაღაცა გამარჯვების დღე, ეროვნული, ვთქვათ, შერიგების დღე. თანხმობის, რა თქმა უნდა, თანხმობის და გამარჯვება, თანხმობა შერიგებაზე მაღლა. რასაკვირველია და მე ბატონო თენგიზ მინდა ვთქვა, რომ 9 აპრილის მნიშვნელობა ჯერ კიდევ ვერ გაგვიაზრებია ბოლომდე. რა დიდი მნიშვნელობა ქონდა საქართველოსთვის 9 აპრილს. რა კუთხით ვამბობ, რომ ესე იგი ის სულისკვეთება, რომელიც მაშინ იყო, ის ერთიანობა, რომელიც მაშინ, ესე იგი, გამტკიცდა, ხო? და ის სიდიადე, რომელიც მაშინ სუფევდა საქართველოში, ეს უნდა ამოვიდეს ის. რაღაც დეტალებს მოვყვები თქვენ რო დაასრულებთ რა, მინდა რა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი რა დონის თავგანწირვა იყო, რა დონის სიყვარულის, ანუ ურთიერთგატანა რა. ურთიერთგატანა და ერთიანობა. ანუ ჩვენ შეიძლება ეხლა ეთერებში დავჯდეთ და ვისაუბროთ, მაგრამ იმათ საქმით, თავიანთი სიცოცხლის გაღებით დაადასტურეს, რომ ეს ნამდვილად არის სულისკვეთება, აი ის სული, ქართული სული, არასოდეს რო არ მოკვდება და ყოველთვის იქნება. სანამ დედამიწა იარსებებს, ქართველი იქნება. სანამ დედამიწა იარსებებს, საქართველო იქნება. 9 აპრილი ამის დადასტურებაა. სანამ საქართველო იარსებებს, ყოველთვის იბრძოლებს ის თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის. სწორედ იმიტომ არის ტრაგედია ყველა ქართველის ადამიანის უფლებების შელახვა, რომ მის ბუნებაში არის თავისუფლება, მის ბუნებაში არის უდიდესი, ასე ვთქვათ, სულისკვეთება, ამაღლებული სულისკვეთება, ღვთაებრივი სულია. ყველა ქართველში და აქედან გამომდინარე მე მინდა ჩემო თანამოქალაქენო, ყველამ ჩავიხედოთ ჩვენს ხულებში. ყველამ ჩვენს მოწოდებას ავიტაიღებთ. რაღაც რა თქმა უნდა, ჩვენს გულებში ჩავიხედოთ და ვიპოვოთ ერთმანეთისთან მისასვლელი გზები. ხიდები უნდა გავდოთ ერთმანეთის გულებთან და ის ერთიანობა უნდა დავაბრუნოთ, რაც მაშინ იყო. აი, იცით რა არის, ჩვენზე არის დღეს, ჩვენ ვცხოვრობთ. ჩვენი დრო არის დღეს, ხო? და ჩვენ უნდა ავიღოთ პასუხისმგებლობა, რომ ის ერთიანობა, ის ეროვნული სულისკვეთება, ის დიდებული რაღაცა წამები, რა თქმა უნდა, წუთები და ყოველთვის დღეები, წლები, არა მარტო ერთი დღე იყოს, არამედ ყოველთვის იყოს ჩვენში ეს უდიდესი სიყვარული და უდიდესი ურთიერთგაგება და უდიდესი თავგანწირული თავგანწირისთვის მზადება და მზაობა. მე აი ვთქვათ, მე დავეთანხმები ბატონ თენგიზს, რომ აუცილებელი არის გარკვეული დეტალების ხო რაღაცნაირად გახსენება და ერთი ორი სიტყვით რომ ხო მინდა რა, რომ იმიტომ რომ რო იცოდეს ახლა 9 აპრილი იცოდე ჩემ შემთხვევით არ მომხდარა და ამას წინ უძღოდა რუსული იდეოლოგიის სერი კარდინალი, ნაცრისფერი კარდინალი სუსლოვის, ასე ვთქვათ, იდეოლოგია, რომლის თანახმადაც ვიტყვი, ის ამბობდა, სხვათა შორის ძალიან მძლავრი იყო მაშინ საბჭოთა კავშირი, დაახლოებით ეს არის სადღაც 80-იანი წლების დასაწყისი, სადღაც დაახლოებით ესე, რომელმაც თქვა რაღაც ესეთი სიტყვები გამაოგნებელი. საბჭოთა კავშირი აუცილებლად დაიშლება, როგორც ამას ამბობს ერთ-ერთი უპირველესი კიდევ მეორე არქიტექტორი რა, რომლებიც 50 წელზე მეტი იყო პოლიტბიუროში რა, ეს ვიღაცა კი არ იყო, ამბობს დიდი მაგათი მამა იდეოლოგი, კი, მთავარი ხაზგასმით ვამბობ. დაიშლება და ამიტომ მისმა მემკვიდრემ რუსებმა ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ შემდგომ უკვე ვინც კი მეტნაკლებად შემჩნეული იქნება აი ამ საბჭოთა კავშირის დემონტაჟში ან ძირგამომთხელ რაღაც საქმიანობაში, საკადრისე პასუხი დაახვდეს პროექტების სახით რა. ერთ-ერთი უპირველესი ვინც იქნებაო, ერთ-ერთი უპირველესი საქართველო იქნებაო. ამიტომ წინდა რაღაც ანდერძივით დაიბარა რა. და რას ამბობს რა, საქართველოსთან მაგას ბევრი აქილევსის ქუსლი აქვო. დავიწყოთო შემდეგი აფხაზეთი, სამხრეთ ოსეთი, როგორც ასეთი, აჭარაზე ნაკლები და ამ ესეც არაო, სხვებიც აქ გვაქვო თადარიგში და ჩამოვყვა იქ სვანეთი, შემდგომ სამეგრელო, შემდგომ იქ ჯავახეთის ისინი და რაღაც და ბორჩალო და რა, აი ზუსტად რა სქემატურად რაც დაუდოს, ასე თქვათ, თორე თვითონ ამხელა ცოდნა კი არ ქონდა, მაგრამ ვინც ესე ვისაც ეს ევალებოდა, მაგან დაუდო რაღაც პროგრამის სახით როგორი უნდა იყოს რა და ამას ესენი ყოველთვის ამ დიდებს, თავიანთი დიდები ვინც აყავთ, ესენი ყოველთვის აღასრულებენ ამ ნებას, არ გეგონოთ რომ ესენი შემთხვევით მოქმედებენ, არ არის 300 წლიანი იმპერია. როგორც კი ეს ვითარება გორბაჩოვი რომ მოვიდა და ამის შემდეგ შეტორტმანდა და დემოკრატია წამოვიდა მართლა და გაიხსნა რაღაც ხელფეხი და ხალხი ფაქტიურად დატუსაღი ციხიდან გარეთ გამოვიდა, ხატოვნად რო ვთქვათ და მოხდა რაღაც პოლიტიკური, სოციალური ინსტიტუტების ამოქმედება, რაღა ეროვნულმა ენერგიამ გაიღვიძა და ასე შემდეგ და შემდგომ უკვე რაღაც შეუძლებელი გახდა უკვე ამის მოთოყვა რა. და ამათმა უკვე დაიწყეს შემდგომ უკვე ამ სუსლოვის ანდერძის აღსრულება და ერთ-ერთი უპირველესი რაც იყო აფხაზეთში ხდებოდა, რო იცოდეთ წინაც მინდა ყველამ იცოდეს ეს. პრეისტორია. კი, პრეისტორია, რა თქმა უნდა რა, ეს ამას წინ უძღოდა, ასე ვთქვათ, ეგ ხელოვნური არეულებები იქ აფხაზეთში, ვითომ გამოყოფა, ვითომ მთელი ისინი ჩართეს ესე კომპარტია, ისინი ეს მთელი რიგი ისეთი პროცესები წავიდა და დევნა ქართველების და ეთნიკური, ასე ვთქვათ, შუღლის გაღვივება და ასე შემდეგ და ახლა ეს ისე ვერ ჩაივლიდა, რა თქმა უნდა, მით უმეტეს ახლა ქართული დიასპორა იქ უზარმაზარი იყო, უმრავლესობაში იყო და ასე შემდეგ და. ამის საპასუხო იყო როგორც ასეთი, რომ მანამდე ჩვენ დამოუკიდებლობას არ ვაცხადებდით რა, როგორც ასეთი და მანამდე იყო რეაქციები ამ როგორც კი დადგა ეს რომ ეს შეუქცევადი პროცესი იყო და რუსები ამას უკან არ წაიღებდნენ, მოხდა შემდგომ უკვე დამოუკიდებლობის იდეის ასე ვთქვათ ამოტივტივება, როგორც ასეთი და ეს 9 აპრილის წინამდებარე აქციები როგორც ასეთი, სწორედ ამ ნიადაგზე იყო ასე ვთქვათ აღმოცენებული რა. ეს ძალიან საინტერესო მომენტია და შემდგომ უკვე ეს და ხალხი მიხვდა იმას, რომ ამ პირობებში, როგორც ასეთი, იმ პირობებში, რაც ეს პერესტროიკა ხდებოდა ამით ამდაგვარი ტემპებით, აი ამ კალაპოტში შემდგომ ეს ვერ ჩაეტეოდა და აუცილებელი იყო დამოუკიდებლობა, თავისუფლება უკვე გარდუვალი გახდა ამერისთვის და ლიდერებმა, როგორც მერაბ კოსტავას ზვიად გამსახურდიამ და მთელმა რიგმა ღირსეულმა ადამიანებმა ეს მაღალ სიმაღლეზე ასწიეს. თამასა ავიდა მაღალ სიმაღლეზე, ეს რო იცოდეს გასაკვირველია. იცით, აი მე ვთქვა მაქვს ის ინფორმაცია, რომ აფხაზეთში დაიწყო ეს აქციები გარკვეულწილად აფხაზეთის გამოყოფის მოთხოვნით მაშინ და ჩავიდნენ ჩვენი ეროვნული მოღვაწეები ზურაბ ჭავჭავაძე, სხვა ვთქვათ ჩვენი დიდი ეროვნული მოძრაობის მერაბ კოსტავა უკაცრავად ციხიდან რო გამოვიდა, რო იცოდეთ, პირველად სად მივიდა, იცი, შვილის საფლავ და მეორე დღესვე სოხუმში ჩავიდა. მეორე დღესვე. კი ბატონო. თუ იქაური პრობლემები აფხაზეთთან და მაგათთან ურთიერთობა და ფართო ავტონომია და ასე შემდეგ. და რაღაცნაირად ეს ეთნიკური ვთქვათ დაპირისპირების სახე რო არ მისცემოდა და რაღაცნაირად საბჭოურ დარეგულირებული იყო. რა თქმა უნდა, საბჭოურ რეჟიმს რომ ვთქვათ საერთაშორისო საზოგადოების წინაშე არ წარმოედგინა როგორც ეს რაღაცა ეთნიკური შუღლის რაღაცა მაგალითი და რაღაც ფაქტი, სწორედ ამიტომ მიიღეს ეროვნულმა ჩვენმა ღირსეულმა შვილებმა ესე გადაწყვეტილება, რომ არანაირი აფხაზეთის საკითხი არ ყოფილიყო, გადაედოთ გვერდზე ყველაფერი და დაეყენებინა საქართველოს დამოუკიდებლობისა და თავისუფლების საკითხი. და მათ ეს ძალიან ძალიან ღირსეულად შეასრულეს. მიუხედავად იმისა, რომ ილია მეორე მივიდა სანამ ეს ვალდებულიც იყო. რა თქმა უნდა, ილია მეორე, ნუ იცით რა არის, მაშინ სულიერი, ჩვენი სულიერის მამის ესეთი ბრძნული ნაბიჯი, როდესაც გაფრთხილება. რა თქმა უნდა, გაფრთხილება, რომ ვთქვათ, მაგრამ ისე იყო ანთებული. თუმცა ისეც კარგად იცოდა, რომ ამაზე რა პასუხიც იქნებოდა. თვითონ ილია მეორემაც იცოდა. მაგრამ ის ვალდებული იყო ილია მეორე. აუცილებლად. ეს უნდა ეთქვა. საკუთარი თავის, საკუთარი ერის და ღმერთის წინაშე, რომ თავისი მოვალეობა თავის პირნათლად შეესრულებინა და მან ეს გააკეთა. სხვათა შორის ბატონ ნიკოლოზ, მე და შევახსენო საზოგადოებას. მოუწოდა, რომ რაღაცნაირად ტაძარში დიახ. გადაენაცვლა მიწინგეებს, მოშიმშილეებს, რაღაცნაირად დასრულებულიყო ის თავკრილობა, ის სიტყვებს ვიმეორებ და ელოცათ ქაშვეთის ეკლესიაში, მაგრამ მათ იქიდან იყო ამოძახილი, რომ ფიცი გვაქვს ნათქვამი, რომ ჩვენ ვთქვათ ამ ფიცს ღმერთის წინაშე არ გავტეხავთ. აი, იცით როგორი მდგომარეობაა, რომ როდესაც პატრიარქი მოგიწოდებს ერთს, მაგრამ ერი არის შეკრული და ანთებული ერთი იდეის გარშემო, ხედავთ როგორ რაღაცნაირად არჩევანის წინაშე დგება, ვთქვათ, საზოგადოება და მაშინდელი მომიტინგეები. შეიძლებოდა რომ დაეჯერებინათ კიდევაც. აი ესეც შეიძლება რომ ვთქვათ წარმოვიდგინოთ, რომ აი ილია მეორეს როგორც ჩვენი სულიერი მამის პატრიარქის მოწოდებას დაეჯერებინა, ვთქვათ, ჩვენ და შეიძლება იმდენი სისხლი აღარ დაღლულიყო და იმდენი მსხვერპლი აღარ ყოფილიყო, რამდენიც იყო, ხო? აღარ მოწამლულიყო ამდენი ადამიანი და აერიდებინა ჩვენს ბეტრულ ქვეყანას ეს რაღაც ძალიან მძიმე ფაქტები, მაგრამ მოხდა ის, რაც მოხდა. ჩვენ ვიცით, რომ საქართველო ყოველთვის იბრძოდა დამოუკიდებლობისათვის. ჩვენ ვიცით, რომ საქართველო ყოველთვის იბრძოდა ქრისტიანობისთვის. და იყო თითქოს ნიშანსვეტი აი მუსულმანურ სამყაროში, იმ გეოპოლიტიკურ ურთულეს სივრცეში, სადაც ჩვენ ვართ, არანაირი ლოგიკა არ არის იმისა, არანაირი რაღაცა ობიექტური გარემოებები, რომ ჩვენ ქრისტიან ერად შევჩენილიყავით სამყაროს და საერთოდ არავზელიყავით ან სპარსეთთან, ან ოსმალეთთან, არაბეთთან, მონღოლეთთან და ასე შემდეგ. მაგრამ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვართ ძალიან მცირე, მაგრამ ძალიან მტკიცე ერი. ჩვენ ვართ ქეთევან დედოფლის ერი, ქალის, რომელმაც მთელ მსოფლიოს აჩვენა, რომ ქართული სული არის გაუტეხელი, რომ ძალმომრეობა ვერასოდეს ვერ გაიმარჯვებს სულიერ სიმტკიცეზე. ქრისტიანობა საქართველოში ყოველთვის იყო, არის და იქნება, როგორც გარდაუვალი აუცილებლობა, რომელიც არის მარადიული ჩვენი ერისთვის, ჩვენი თვითმყოფადობისთვის და სწორედ აი ამ ქრისტიანობის გამოვლინებაა 9 აპრილი, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცნაირად მოხდა გაყოფა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ილია მეორეს მოწოდებასა და ხალხს შორის, მაგრამ ისინი მაინც ერთიანები იყვნენ. ერთიანები იყვნენ საქართველოს სიყვარულში, ერთიანები იყვნენ ღმერთის სიყვარულში. თავგან წერა. ერთიანები იყვნენ იმაში, რომ დიდი და ღვთაებრივი იდეები თავგანწირვას მოითხოვს. დიდი და ღვთაებრივი იდეები ყოველთვის მოითხოვს იმას, რომ საკუთარ სიცოცხლეზე თქვა უარი და მომავალს მისცე. შენ რაც გაგაჩნია ყველაზე ძვირფასი ის. აი სწორედ ამ სულისკვეთებით უნდა ვიყოთ გაჯერებულები ძვირფასო მეგობრებო. ჩვენ არ არის დღე, რომ არ უნდა იყოს დღე, რომ 9 აპრილზე ჩვენ არ ვიფიქროთ, არ დავფიქრდეთ მათ ღვაწლზე, მათ აი ესეთ დიდ მონაპოვარზე, რომელიც არის დამოუკიდებლობა და მე მინდა ჩემი შემოქმედებიდან თქვენი ნებართვით ბატონო, რაღაცნაირად სიამოვნებით მოგესმენთ. შემოგთავაზოთ ერთი ლექსი. დანანებით ვიჩურჩულებ მომერიდოს ან და რისი, ის მაწამებს, ის მაწვალებს, მან გაყინა ძარღვში სისხლი, ყოფილიყავ მეც იმ ღამეს თქვენთან ერთად ყოფნის ღირსი. 9 აპრილია, ეს დღე წყნარია, ისევ ენთება დღე ალუბლებად, მაღალ ღმერთებთან წილნაყარია საქართველო და თავისუფლება. რა უწყინარიც გვქონდა წარსული, გვახსოვს, არ გვინდა ეხლა მითები, იყო დიდება ცამდი ასული, ჩაუტეხელი ძმობის ხიდები, ნოსტალგიური სიმების მწკრივი, ფერფლად ეფინა 1000 წელს მხრებზე და უსასრულოდ მიუყვებოდა სისხლით დაფერილ ლიანდაგებზე. კარგია იყო რაინდიც, გმირიც და შენ სიცოცხლეს არ ქონდეს ბოლო, მაგრამ არაფრით არ შეიძლება ასეთი ტკბილი გქონდეს სამშობლო. და როგორც ვეფხვებს უყვართ დაკარგვა მძიმე ძილით და მძიმე ზმორებით, ქართლის მთებიდან მოსჩანს მარაბდა და უსუნგულო სარკინოზები და მელანდება ჩასაფრებული ჩემი ხელებით ნაჭერი ტყვია, გმირის ტანჯული მძიმე სხეული საგურამოსთან მოკულული გდია. შინდისის გმირთა სუნთქვას უსმენდი და როგორც ძველად წინაფართ უთქვამთ, შენც უნდა გმირულ სულით იცხოვრო მათი სულების უკვდავ საყოფად. კარგია ლოცვა სანთლებით ხელში, როდესაც გულზე გეწვის იარა და მელანდება ის 9 აპრილი, რომელმაც ერი გაამთლიანა. მაინც როგორი იყო წამები, როცა სულ ყველას ერთად გოდებდა, როცა მწყემსის ხმა საყვარელი ტაძრისკენ წასვლას მოგვიწოდებდა. მაინც სად გაქრა ის, სად იკარგება ის თავდადება გმირობა ცეცხლი, როცა მარცხდები და დამარცხებულს გამარჯვებულად ღებულობს ღმერთი. ამ უახლეს ისტორიიდან შვილს რომელი დღე გაუზიარო და მესიზღვრება უკრანიდან მოკულული ბავშვის ფორტეპიანო. დრომ ყვავილები დააცოტავა და ირგვლივ თითქოს დადგა წყვდიადი, აქ დაიბადა მერაბ კოსტავა, აქ დაიფერფლა დიდი ზვიადი, ქაშვეთს სწორედ ახლა გამოვცდი. თითოლით ვაჩერებ უცნობ გამვლელებს, ვდგევარ ვუყურებ თვალცრემლიანი და უსასრულოდ ვაქმევ სახელებს. მე მინდა ვკითხო თითოეულ მათგანს, გრძნობენ კი ფეხქვეშ მიწას სისხლიანს, რომ ზოგჯერ კაცის გარდაცვალება ქვეყნად სიცოცხლის დასაწყისია, რომ შეიძლება რაინდიც გმირიც იყო და თანაც არ გქონდეს ბოლო, მაგრამ არაფრით არ შეიძლება ასეთი ტკბილი გქონდეს სამშობლო. აი ესეთი. ლექსით. დიდი მადლობა ბატონო ნიკოლოზ, შთაგონებები მოახდინეთ მთელ რიგ მენტალურ სამყაროში ჩემზეც და ის ვინც მოგესმენთ და მთელი 9 აპრილის მონაპოვარი რაც არის ის ადამიანები ვინც მოусმენენ, ისეთი სულიერი რეზონანსი დამყარდება, რომელიც გარდუალად ადამიანს უკეთეს გახდეს რა და ამისთვის დიდი მადლობა. იცით რა არის, ანუ ლექსიც სწორედ საქართველოში რო დაიწერება ქართული პოეზია, აი მე შემთხვევით არ ვახსენებ შოთა რუსთაველი, მეგობრებო, არის მსოფლიო ყველაზე დიდი პოეტი, ვინც კი დაბადებულა კაცობრიობის ისტორიაში. გადაუჭარებლობად შემიძლია გითხრათ. იცით რა არის, რომ ანუ ლექსი არის ღვთაებრივი რაღაც ხელოვნების დარგი. ლექსი არის ღმერთთან ჩურჩული გოსნის. და ყველაზე უკეთ რატო გამოდის ქართველს ლექსის დაწერა? იმიტომ რომ ქართველი ყველაზე ახლოს დგას ღმერთს, ყველაზე ბევრი სისხლი აქვს დაღვრილი ქრისტესთვის. არ არის ერი დედამიწის ზურგზე, რომელსაც ამდენი ტანჯვა, ამდენი სისხლი დაეღვაროს ქრისტიანობისთვის, რაც დაღვარა ქართველმა ხალხმა. სწორედ იმიტომ არის, რომ ქართული ლექსები უბადლო არის მსოფლიო ლიტერატურაში. გწყინავს შოთა რუსთაველი, დავით გურამიშვილი, ნიკოლოზ ბარათაშვილი, გალაქტიონი, ცისფერყანწელები, გალაქტიონი, აკაკი წერეთელი, ილია ჭავჭავაძე და ყველა ჩვენი ის დიდებული, აი ეს თუნდაც ეს ჩვენი წალენჯიხელი მგოსანი, რომელიც მიღმიერ პოეზიას ქმნიდა, ტერენტი კვირკველია, გრანელი, მიღმიერი პოეზია, რომელიც არის მართლაც აი მესამე განზომილება პირდაპირი მნიშვნელობით, კოსმიური. ჩვენ ვართ დიდი კულტურის და დიდი იდეალების, ღვთაებრივი იდეალების სახელმწიფო. ჩვენ არ შეგვეფერება ის, რაც სხვა ერს შეეფერება. ჩვენ სხვა სიმაღლეზე ვიყოთ ყოველთვის. აი, პოეზია რატო არის მნიშვნელოვანი და მისი პოპულარიზაცია? მუდმივად მე ვაქვეყნებ ჩემს Facebook გვერდზე ლექსებს, ვკითხულობ, დავდივარ პოეზიის საღამოებზე. რატომ? იმიტომ რომ პოეზია რაღაცნაირად ამაღლებს აი ესეთ დაცებულ სულიერებას, რაც საქართველოშია დღეს. პოეზია რა შეგაგრძნობინებს იმ ღვთაებრივ, ასე ვთქვათ, გრძნობებს, რომელიც ისე უბრალო ურთიერთობაში თითქოს არ აჩენს. პოეზია დაგანახებს იმას, რაც ვერანაირი ხელოვნების დარგი, ვერც ერთი ხელოვნების დარგი ვერ დაგანახებს. აქედან გამომდინარე, მე არ ვაკნინებ არც ერთ ხელოვნების დარგს, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რაში ვართ ძალიან, ძალიან ესეთი მაგრები, რა გამოგვდის ყველაზე უფრო მეტად. მოგეხსენებათ, ჩვენ სხვა, მაგალითად ფოლკლორი ჩვენი არის უმაღლესი დონე, განსაკუთრებით სუხიშვილებმა აიყვანეს ის ნინო რამიშვილმა და თენგიზ სუხიშვილმა, ხო? ეს სხვა სიმაღლეზე აიყვანეს. ასევე მხატვრობა ჩვენი ფიროსმანი, გუდიაშვილი, მსოფლიო დონის მხატვრები არიან ისინი. მოქანდაკეები, ჩვენი პროზაიკოსები, კონსტანტინე გამსახურდია, ნინო, ეგნატე ნინოშვილი, დავით კლდიაშვილი, გრიგოლ სულ მოდის, ლეო ქიაჩელი და სხვა ბევრი, აი იცით როგორ არის, რომ ჩვენ მარტო სკოლაში რო ვსწავლობთ და უნივერსიტეტში რო ვსწავლობთ, იქ კი არ უნდა დარჩეს იმ აუდიტორიაში და სკოლის რაღაც მერხზე. ის მთელი, აი ყველა დაპირისპირების დროსაც უნდა გვახსოვს, როცა უპირისპირდებით მეორე ადამიანს ერთი, ხო? აი მაშინაც უნდა გავიხსენოთ, რომ ჩვენ რა კულტურის ერი ვართ და რის უფლება გვაქვს და რისი არა. როდესაც ერთმანეთის ლანძღვას დავიწყებთ, აი მაშინ უნდა გავიხსენოთ, როგორი ხელოვნებაა. ქართველი ხო ეს რაღაცა, მე ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შემიძლია თქვა, რომ ეს არის ერთთა შორის ერი, ეს არის ღვთაებრივი, ეს განსაკუთრებული ერია. მე არანაირად თავმოწონობის კუთხით არ ვამბობ ამას მე გულწრფელად ვამბობ, რომ საქართველო მთელი მსოფლიო ერების ფონზე და მისი კულტურა, მისი ხელოვნება, მისი სულისკვეთება გამოიყურება სხვანაირად, სხვა სიმაღლეა. შოთა რუსთაველი სხვა სიმაღლეა, მაინც გალაქტიონი სხვა სიმაღლეა და მე ყოველთვის ვიტყვი, როგორც ერთი საქართველოს მოქალაქე, როგორც მოუწოდოთ ბატონ ნიკოლოზ დროცაც ცოტა დაგვრჩა. მე ყოველთვის ვიტყვი, რომ 9 აპრილი საქართველოს მრავალტანჯულ ისტორიაში იქნება ნიშანსვეტი, როგორც ერთიანობის, თავგანწირვის, თავდადების და დიდი ტრაგედიისა და ამასთან ერთად უდიდესი გამარჯვების დღე. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა. მეც ორ სიტყვას ვიტყვი. კიდე 9 აპრილს კიდე მერაბ კოსტავას უკვდავი სიტყვები რო არ გავიხსენოთ დღეს არ ვიქნებით პირნათელი. ეს არის ის წამი და ეს წამი მართლა ამ წამში რო ყველაფერი რო ერთიანდება და ზეციური საქართველო, კოსმიური საქართველო, აქ მყოფი ტრაგედიები, ის პრობლემები, რომელიც არის და სიმართლისთვის და სიდიადისთვის და სულიერებისთვის, ერი რო მზად არის და ამ თვალსაზრისით რო არის შეკრული კოსმიურ ძალებთან, ახლა ესეთი რაღაცის თქმა იმ წამში, იმ ვითარებაში, ახლა მართლა დიდ რაღაცას ნაზიარები თუ არა ხარ და ხელდასმული თუ არა ხარ და გამტარი თუ არა ხარ ამ იდეების და ამ ძალების, ზეგარდმო ძალების, შეუძლებელია ეს კაცმა იფანტაზიოროს როგორც ასეთი და ჯერ მარტო იმისთვისა ვართ ვალდებული ეს სიტყვები რაღაც დონეზე ვემსახურეთ, ეს არის შუქურა, ეს არის კომპასი, ეს არის მიმართულება, ეს არის დანიშნულება ჩვენი როგორც ასეთი და ამის მიღმა საერთოდ კიდე რაღაც ახალი საქართველოს ისტორიაში ყოფილა დიდებული წამები და ეს წამი არის ერთ-ერთი უდიდებულესი, როდესაც ამ 70 წლის მანძილზე ამ ტანჯვასა და ვაებაში, ამ სისხლისღვარში პირველად ასე შეკრული, ასე მთლიანი წარმოსდგა ქართველი ხალხი ღვთის წინაშე. აი ეს იყო მისი და რაღაცნაირად შინაარსი თქვენ ზუსტად მოვყევით. აბსოლუტურად და აი როგორ შეიძლება რომ ესე არ გიყვარდეს, ვთქვათ, გიყვარდეს საქართველო, გიყვარდეს მისი სიკეთე, გინდოდეს მისი გამარჯვება და ეს სიტყვები ზეპირად არ იცოდე, ეს გამორიცხულია. ამიტომ ეს სიტყვები უნდა იქცეს მთავარ იმად მონაპოვარი 9 აპრილის პარადოქსალურია ბატონ ნიკოლოზ და სხვებმა უფრო ისარგებლეს 9 აპრილის მონაპოვარით ვიდრე ჩვენ. ვარშავის ბლოკი აქედან დაიშალა, შეიძლება ითქვას, საბოლოოდ საბჭოთა კავშირის დემონტაჟი და ბზარი იქედან გაუშნა, ბალტიისპირელები მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტი პირდაპირ ამის საფუძველზე უზენაეს საბჭოს საკავშირო სტომაზე აქ შემოიტანეს როგორც ასეთი, თავიანთ სასარგებლოდ გამოიტანეს და არალეგიტიმურად გამოაცხადეს ბალტიისპირეთის ოკუპაცია საბჭოთა პერიოდში, განთავისუფლდნენ გაცილებით უფრო იოლად და წავიდა პროცესი. დიახ, პროცესიც ადეკვატური, როდესაც არის ერი და სახელმწიფო და იყენებს ამას და გახსოვთ ერთი ჯაჭვში რო ესტონელი, ლიტველი და ესენი ჯაჭვი რო გააკეთეს და ამით ფაქტიურად რო ერთ სივრცედ რო იქნა მთელი სამყაროსთვის. განხილული და სწორედ ესეთი ადეკვატური ნაბიჯები გვჭირდება იმისთვის ფონს რო გავიდეთ, თორე რომ ესეთი შეზღუდული დამოკიდებულება, ესეთი კიდევ მეორე რაღაც გაუტანლობა და შიზოფრენია, როგორც ასეთი არასამართლებრივი ქმედებები, ერთმანეთის რაღაც ესეთი შეურაცხმყოფელი, ასე ვთქვათ, ქმედებები, განსაკუთრებით ახალგაზრდების მიმართ. იქნებ გაუნათდეთ გონება და მე რო ახლა ამ ქურუმის ადგილას ვიყო, უპირველეს ყოვლისა იმ ბავშვებს გამოვუშლი. საკანს გავხსნიდი. ჩვენ ხო კარგად ვიცით თუ აქ არანაირი სასამართლო არ არსებობს და ერთი კაცის განკარგულების ქვეშ რო არის ყველაფერი. ერთი ხელის მოსმით შეუძლია მაგან ეს პრობლემა ასე ვთქვათ მოაგვაროს. მე მგონი მეთანხმებით რა, გააღოს კარები და გამოუშვას. ნიშნის მოგების და რაღაცა ერთმანეთის სამაგიერო დამამცირებელი აქტებით, ანუ რომელიც კომპლექსური ხასიათისაა. ის რომ აი ეს 9 აპრილი იყოს რაღაცა დასაწყისი დიდი შერიგებისა, ერთ თანხმობის. კი, მაგრამ ამის ნებელობა უნდა იყოს ბატონ ნიკოლოზ. მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ. თვითონ საზოგადოებაში იქნება ამის მზაობა. მოთხოვნილება. რა თქმა უნდა, რომ თვითონ საზოგადოება თუ ვთქვათ ამის რაღაცნაირად მცდელობაში იქნება, რომ ერთმანეთთან რაღაცნაირად გამოვნახოთ საერთო ენა, ხელისუფლებას სხვა გზა არ დარჩება. ბატონ ნიკოლოზ, ყველაზე მაგარი მაგალითი გინდა გითხრათ მსოფლიოს ისტორიიდან. რა ახლა მოდი რა ახლა ჩვენი ესა მონათესავე ერები არიან იბერიულის, ბატონ კვესელავას რომ იყავს აქ ბრწყინვალე გადაცემები, რომ ესე იბერიული ისინი შეიქმნა კოლხეთიდან და იქიდან წამოსული იქიდან მთელი ხმელთაშუა ზღვის ბასენი ამ ხალხით არის დაკომპლექტებული და სხვათა შორის ბევრი ამას იზიარებს რა და იმაში რაც მოხდა ესპანეთში ფრანკოს დროს. ხო საშინელი დაპირისპირება იყო კაცო იმ რესპუბლიკ დემოკრატებს შორის და ფრანკომ გაანადგურა ისინი სხვათა შორის იტალიელი ფაშისტების დახმარებით, ეს კარგად იციან იმათმა და მოკლედ მოუგო რა და სისხლში ჩააქრო და თვითონ ერთპიროვნულად მართავდა. მაგრამ მიხვდა შემდგომ ამათგან განსხვავ ამათ გასაგონად ლაპარაკობ რომ რაღაცას მიხვდა. სისხლიანი დიქტატორი იყო. ხო რა და ამ დიქტატორი იქ დიდხანს ვერ გასტანდა ელემენტარულად და თანხმობის გარეშე და კოჰაბიტაციის ამ სიტყვის კარგი გაგების გარეშე პოლიტიკოსი იყო. რა თქმა უნდა, კაც ყოველ შემთხვევაში ისეთი ადამიანები ყავდა გვერდით, რომელიც სწორედ კარნახობდნენ გასაკეთებელ სვლებს საჭადრაკო პოლიტიკურ დაფაზე და ამის შემდგომ ამ კაცმა ერთ სასაფლაოზე დაკრძალა დამარცხებულიც და დამარჯვებულიც და დაწერა წარწერა სასაფლაოზე ისინი ესპანეთისთვის იბრძოდნენ. ამის შემდეგ კიდევ უფრო მიაყოლა ნაბიჯები, თვითონ შეიზღუდა თავისი მმართველობა, კონსტიტუციური მონარქია გააკეთა, მოიყვანა ხუან კარლოსი და ის უზარმაზარი უფსკრული, რომელიც არსებობდა სამოქალაქო ომის შედეგად, იქნა განეიტრალებული და ლიკვიდირებული. ჩვენ აქამდე არა ვართ მისული, ერთხელ უკვე მსგავს იმაში აღმოვჩნდით და კიდე რო არ აღმოჩნდეთ, ამათ გასაგონად ვლაპარაკობ ხელისუფლების. იქნებ გეყოთ გონება და ელემენტარულად გაუსწოროთ რაღაცას თვალები, თორე უსასრულოდ ვერ იქნები და ძალიან ცუდად დამთავრდება ეს ავანტიურა, სადაც თქვენ ამოყავით ასე ვთქვათ თავი. მიბაძეთ ისეთ პროცესებს, რომელიც კონსოლიდაციისკენ, თანხმობისკენ არის, ბოროტების განეიტრალებისკენ არის და შეიქმნას ესეთი არეალი, რომელიც ყველა მოქალაქეს დააპურებს, დააკმაყოფილებს და იმ საზრისს დაუბრუნებს, რომელიც დღეს დაკარგული გვაქვს. აი ამის თქმა მინდოდა. დიახ, დიახ. დიდი მადლობა. რა ვიცი, მადლობთ. დიახ, დრო თუ კიდე არის, ხო, ბრძანეთ და იცით რა არის, ანუ მე მინდა ბოლოს გითხრათ ჩემო ძვირფასო თანამემამულენო. 9 აპრილი, როგორც ნიშანსვეტი ჩვენი თავისუფლებისა. 9 აპრილი, როგორც ნიშანსვეტი ჩვენი ერთიანობისა. 9 აპრილი, როგორც ჩვენი უდიდესი გამარჯვების დღე. მოდით გავხადოთ დიდი თანხმობისა დიდი შერიგების დღე. საყოველთაო. დიახ, რომ მთელი საქართველო და არა მარტო აფხაზეთში მცხოვრები ჩვენი თანამოქალაქეები, სამხრეთ ოსეთში მცხოვრები ჩვენი თანამოქალაქეები, ცხინვალის რეგიონში. რა თქმა უნდა, და ჩვენი საზღვარგარეთ მცხოვრები ჩვენი სათვისტომოების, რა თქმა უნდა, ყველა აბსოლუტურად ყველა უნდა გავერთიანდეთ საქართველოს, ესე იგი, ერთიანობის და მისი განვითარების, მისი კეთილდღეობის ირგვლივ. ამ იდეის ირგვლივ. მეცნიერთა კონგრესი სწორედ იმიტომ არის შექმნილი, რომ ამის კონსოლიდაცია მოახდინოს, ამ ერთობის რეალიზაცია მოახდინოს. ხორცშესმა ეგ ახლა ზეპარტიული იდეის გარეშე შეუძლებელია ამის გაკეთება. ჩვენ ვართ საზოგადოებრივი მოძრაობა, რომელიც აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ საქართველო იყოს ერთიანი, მთლიანი, შერიგებული, დამშვიდებული და ჩვენ აი ამ 9 აპრილს უნდა შევძლოთ, რომ დავფიქრდეთ, მეგობრებო, დავფიქრდეთ და ჩვენ ნაბიჯებს დავუკვირდეთ. ხვალ როგორი დღე გათენდება, ჩვენზეა ეს დამოკიდებული, ჩვენს ქმედებებზე, ჩვენს აქციელზე, ჩვენს მისწრაფებებზე, ჩვენს ფიქრებზე. ძალიან გთხოვთ, ჩემო ძვირფასებო, რომ რაღაცნაირად ნუ გავახარებთ მტერს. ეხლა მტერი ხარობს, როდესაც საქართველოს მდგომარეობას უყურებს. ნახეთ, კატასტროფული ნახეთ როგორ მიდიან ჩვენი უმაღლესი პირები, ბატონ ნიკოლ, დასანქცირებულები არიან, საწავიდნენ არ იცის, აქედან პოლიტპატიმრები, სინდისის პატიმრები, გაუთავებელი ისინი. დიახ, რაღაცა უნდა გამოსავალი წერტილი უნდა დაესვას. გამოსავალი არის ეროვნულ თანხმობაში. დიდ ეროვნულ თანხმობაში და ქრისტიანული სულისკვეთება, აი ხლა დიდი მარხვა არის. დიახ. და აი ამ სულიერი თქვათ ძიებაშია გამოსავალი და ქრისტიანული სულისკვეთების დიახ. გამომგზეურებაში და ერთმანეთის პატივისცემისა და სიყვარულის დადასტურებაში. დიდი მადლობა. 9 აპრილს გაუმარჯოს საქართველოს და საქართველოს მთლიანობას და ერთიანობას. მადლობთ ბატონო ნიკოლოზ, მადლობთ მაყურებლებს ამ იმისთვის, მადლობთ თითოეულ მონაწილეს, რომელიც 9 აპრილის აი ამ დიდ მისტერიაში თავისი როლი აქვს ზეციურ საქართველოში, იმ ადამიანებს, რომლებსაც ეს იდეა სწორედ ესმის, რომლებიც პრივატიზაციაზე ამაღლებული არიან, ასე ვთქვათ, იდეის და მართლა სულიერი სისავსით არიან ახსილი და მოყვასე სიყვარულით და რაც მთავარია ბავშვების მომავლის სივრცით, ასე ვთქვათ, განთავისუფლებისთვის არიან, ასე ვთქვათ, დაკავებული. დიდება მათ, უსურვოთ წარმატება, რომელ ბანაკშიც არ უნდა იყოს და იმედი გამოვთქვათ, რომ ეს წარმატები დაგვირგვინდება. მადლობთ ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრამდე. მშვიდობა და გამარჯვება საქართველოს. დიდი მადლობა. იცოცხლეთ, მადლობთ. მადლობთ. მე მგონი კარგი იყო. რა ვიცი, მე რაღაცნაირად აი ყველაფერი რის გავაჟღერე. კი. რის გავაჟღერე, მე რომ რაღაცნაირად ეს თანხმობა.